მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ეს ფერადოვანი, მხიარული ფერები, მხიარულ ცეცხლოვან ფერებში, მზის ფერებში ტარო და განვიხილავთ მომავალ კვირას. როგორი იქნება დამდეგი კვირა ჩვენ ცხოვრებაში, თქვენ ცხოვრებაში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ მისმინებს, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Შეიძლება თქვენს ცხოვრებას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და შეიარაღებული. ვეგეცოდინებათ მთელი კვირის განმავლობაში როგორ იყოთ, როგორ ხასიათზე, როგორ განწყობით, რა სიტუაციასთან დაკავშირებით მოგიწევთ სიფრთხილით მოქცევა, ფრთხილი ნაბიჯების გადადგმა. Ra situație vișilva și movide cu înscorăva și aiam dam de câpira șvid treși, dar mă gled ta rociune se pot fi lipsta, uite tot. Mama va licvira. Rugori e kneba. Ce-l zogadat? Și vei ghit hotel din sami arcanit. Rugori e kneba. Rugori hasia ti si kneba. Dam de câpira, dam de câpira. Mama va licvira și treia se uite ca mă ducea mă ocalit de pe ea. Rasvam, mama va stu și treia, stu mama va licvira. Moglet. Uahlovisi șvidit re. Aiese. Uahlovisi șvidit re. Uahlovisi șvidit re. Nahoterti. Sami arganis informația. Dar cit video spolom de mi-uret. Mi se mine cilbat kvenze rezonir de ses informația. Razat gavaș hereb. Sami argani. Rogori kneba. Uahlovisi șvidit re. Nahoterti. Acrahteba. Oh, ეს მერვე არკანია მოვიდა. Აქ ჩანხართ. Ესე იგი ნახეთ როგორი სიტუაცია. Თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული. Ყოველ შემთხვევაში მაღლა მდგომი რაღაცა სიტუაციაზე. Სიტუაციას, რომელსაც აბსოლუტურად გააკონტროლებთ, ასე ვთქვათ, და ეს სიტუაცია იქნება თქვენს მორჩილებაში. Situația რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული კონკრეტულ პიროვნებასთან, ან რაღაცა საქმესთან. Შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული სასამართლოსთან, შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული ჯანმრთელობასთან, სამსახურთან და ასე შემდეგ. Მოკლედ, აი ამ სიტუაციებს თქვენ გააკონტროლებთ. Აგრეთვე შეიძლება იყოს კონკრეტული პიროვნებაც, რომანტიკული ურთიერთობა. Კონკრეტული პიროვნება, პარტნიორი, რომელსაც მშვენივრად, ასე ვთქვათ, წამოიყვანთ თქვენ შგუაზე. Ai როგორც ჭირვებულის მოურჩულებაში რომ არის, ხო? Რაღაცნაირად მოარჯულებთ და თქვენ შგუაზე წამოიყვანთ. Ai ეს არის ეს არკანი. Თქვენ ჩახართ აქ გაძლიერებული რაღაცა სიტუაციაზე. Სიტუაცია ამ არკანში მოიაზრება აი ამ გამოსახულებაში, ხო გესმით? Რომელიც არის მორჩილებაში. Ძლიერი, ნუ რაღაცა თან იმის თქმაც მინდოდა, რომ აი სიტუაცია სხვათაშორის სხვისთვის საკმაოდ დაუმორჩილებელი და საკმაოდ მკაცრი იქნება. Სხვისთვის, მაგრამ თქვენთან მიმართებაში იქნება დამთმობი და მორჩილი. Აი ესეც უნდა გაითვალისწინოთ. Ასე რომ უახლოეს 7 დღეში იქნება რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით, რომელ სიტუაციაზე თქვენ აი ძალიან კარგად დაიმორჩილებთ, თქვენ შკუაზე წამოვიდეთ. Შეიძლება ეს იყოს გამოცდაც. Მისაღები გამოცდა, ან და სამსახურში მიღება, გასაუბრება. Აი ეს. შემდეგი შეკითხვა. Უახლოესი 7 დღის პოზიტიური ასპექტები ნახოთ. Უახლოს ამას შევაერთებ ანუ დავაბრუნო ამაში, დასტაში და ისე არ ჩიხავარ ჯობია. Ესე იგი, უახლოესი 7 დღის პოზიტიური ასპექტები. Ზოგადად ეს უახლოესი 7 დღე იქნება ძალიან ისეთი, როგორ იცით, დაცული, სამყაროს მიერი დაცვა გექნებათ. Და ამას თქვენ შეიგრძნობთ. ნახეთ, თქვენ როგორც სუფთასულის ადამიანი სამყაროს უღარხართ და შეიძლება თქოს, რომ ხელის გულზე გატარებთ. თუნდაც საშიშროების წინაშე იდგეთ, გაგაფრთხილებთ და ყველანაირად მინიშნებებს მოგცემთ,
და ეს საშიშროება ჩამოგშორდებათ. Უახლოვესში დღეს აი ასე ხედავს კარტი. Ვნახოთ ახლა გაგრძელება, პოზიტიური ასპექტები. Როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ამ პოზიტიურ ასპექტებში? Ნათქვამია, ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნიაო. Ეს არის, ეს ჩემი სიტყვები არ არის. Არც ხალხური სიტყვები არ არის. Ეს სიტყვები ეკუთვნის ცნობილ ქართველ პოეტს მუხრან მაჭავარიანს. Ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნია. Მართლაც, საერთოდ ზოგადად სამყაროს უყვარს ზომიერება. Აი აქაც თქვენ ჩახართ, როგორც რაღაცნაირად გონიერი იცით, იცით ზომიერება. Sad aris. Ar gčeviat tkven rom ai sazgrebs gadatse tundats iumorshi tundats siqvaruši urtiertobashi chqoobshi agreziaji ai ar geshlebat es megobrobashi ar geshlebat itsit zomiereba es ari zalyan kargi zogs magalitad akhasiatebs rom unda gadaqves tavis sheqvarebuls anda bolomde unda daakharjos puli bolomde unda daikharjos qelanairat ეს უკვე არის გადამეტებული, ხო გესმით? Ამიტომ ზომიერება ეს არის იდეალური თვისება, როცა ადამიანს ახასიათებს. Ეს შეიძლება ითქვას, რომ აი ნიჭია, ღვთიური ნიჭი, ზომიერება ყველაფერში და ყველგან. Პოზიტიური ასპექტი, ესე იგი პირველი არკანი ამოვიდა, აი ეს, თქვენ რომ დაცული ხართ სამყაროს მიერ, ესეც რომ თქვენ გახასიათებთ ზომიერება, ესეც ძალიან კარგი თვისება გაქვთ. Უახლოვეს 7 დღეში თქვენ ძალიან დაგეხმარებათ ეს თვისება და ვნახოთ კიდევ პოზიტიური ასპექტები და თქვენ როგორ ჩანხართ. Ну, სასწაულია. Უახლოვეს 7 დღეში ჩანხართ აი ასეთი. Ну, აი ასეთი ძალიან ბედნიერი, მინდა გითხრათ პირდაპირ. ბედნიერი. რაღაცა მიმართულებით, შეიძლება საერთოდ ზოგადად ყველა მიმართულებით გაგიმართლოთ. უახლოვეს 7 დღეში. ეს არის ყველაზე ბედნიერი არკანი. Сахилат мзе. Мецхрамете аркан. Позитиури аспектები და თქვენ უახლოვესი 7 დღის პოზიტიური ასპექტები და თქვენ. Ай ესეთი შემართებით იქნებით, ესეთი პოზიტივით იქნებით, ესეთი ენერგიებით იქნებით. Მე მაინტერესებს ახლა წყალქვეშა დინებები, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია ამოდის. Икве აუცილებლად იქნება წყალქვეშა დინებები. Რას ნიშნავს ახლა ეს? Თუ გინდათ დაარქვით დემონები, ეშმაკუნები, რა ვიცი, რაც გინდათ დაარქვით, მოშურნე ადამიანები, შეიძლება გამოჩნდნენ და შეგიშალოთ ხელი, ხილულად თუ უხილავად, ვნახოთ წყალქვეშა დინებები, აბა, უახლოვეს 7 დღეში. წყალქვეშა დინებები, ვინ არის ეს? Ეს არის თასების რაინდი? თასების რაინდია. ამ პიროვნებამ, აი ეს პიროვნებამ ეცდება გადაიტანოს თქვენი ყურადღება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხიდან. აი ეს გაითვალისწინეთ. შეიძლება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი გრძნობა, ასე ვთქვათ, დაუპატიჟებელი გრძნობა, დაუპატიჟებელი პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენს გრძნობებში. Ай ეს გრძნობები შეგიშლით ხელს ჩემოკარგო, რომ რაღაც მნიშვნელოვანი მიიყვანოთ ბოლომდე. Ასე რომ გაითვალისწინეთ ზომიერება სიყვარულში და გრძნობებში უახლოვეს 7 დღეში. Შემდეგ ვნახოთ წყალქვეშა დინებების თემას ვაგრძელებ. წყალქვეშა დინებების თემა. ეს არის მონეტების მეფე. უძლიერესი არკანია მონეტების მეფე. წყალქვეშა დინებები, ნუ ამასთან დაკავშირებით როგორ შეიძლება განვიხილოთ, რომ თქვენს წარმატებას, აბა, რამ შეიძლება შეუშალოს ხელი თქვენს წარმატებას? Ოღო. აქ ამოვიდა ესეთი რაღაცა, ორიანის კვერთხები. რატომ არის ეს მერყეობა? მერყევი ხართ? ეს უკვე არ მეგონა. Როგორ რაღაცა იცით, ნაბიჯის გადადგმა გინდათ, მაგრამ თან იხევთ უკან. თქვენ ხომ მტკიცენების ყოფის ხართ? თქვენ ხო ზომიერება გიყვართ? ზომიერება, მაგრამ ეს არ უნდა იყოს შიშით გამოწეული ზომიერება.
unda imokmedot konivrulat. Autsilbat unda imokmedot konivrulat. Ai akchans rotsa ukve ragatsnerat merqeobt da nabijis gadadgma gejirt. Nabijis gadadgma, nu asetnerat tsarmogidgeniat ro gadavdga nabiji, vai ese ar moxtes. Arada rom ar gadavdga nabiji da esets rom aris. Moglet, arces gatskopt, arces gatskopt. Getkodit ert rames rom nabijis gadadgmit tkven gelodebat kariera. Gesmit. Ai am pikrshi tkven kargavt upro mets. Da dagargat upro mets. Zomierat droshi, arga gamogeparot. Ditkhans ar mogividet pikri, kho? Torem შეიძლება რაღაც მნიშვნელოვანი პერსპექტივა გაუშვათ ხელიდან უახლოვეს 7 დღეში. Და ვნახოთ რა არის ის პერსპექტივა, ის მნიშვნელოვანი პერსპექტივა. თქვენ არ შეგეშლებათ ეს. Ეს არის თქვენ გაქვთ ინტუიცია მშვენიერი ძალიან კარგი. Ეს არის ადამიანი რომელიც ვითარდება. Intelectualurat, mentalurat, oșutcoși mondomebulia. Mondomebulia, sa cum aut civia. Advila tvershiat sten. Tumse kaliara, mai ce liba vinme moeț onos. Sa ți n-au dugos ca se vambob. Ce liba vinme moeț onos. Sa da și eu parte schidevați. Magram. Es grznoba, o vel tu si kneba mismir, controlire badi. Mama gacebo, gai tu alisinet, tu aseti kalis. Kalis inași amoștebit, da, ესე იგი, თქვენი მცდელობა რაღაც შედეგს ვერ აღწევს, ესე იგი, ეს არის აი ასეთი ქალი, ქურუმი ქალი, რომელიც ბოლომდე არ ემორჩილება გრძნობებს, აკონტროლებს თავის გრძნობებს. ჭკვიანი ქალია, ჭკვიანი. ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს თვისებები თქვენ, რას მოგიტანთ ეს თვისებები თქვენ. Ისეთ რა არის, აქ ჩანს ცხრიანის ხმლები გამოჩნდა. Ცხრიანის ხმლები. Ნამდვილად აი ახლა გადიხართ ცოტა ისეთ პერიოდს, როცა აი ერთი სული გაქვთ, როდის გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. Გადადგათ თუ არა ნაბიჯი, სურვილი რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. ნატროთ, ლოცულობთ. Ეს ყველაფერი სამყაროს ესმის. Ari picrot rom aresmi, sam oro credav tkven, tkven survils. Da vnachot aba, ajak gamočtit, rogorc, monet ebis dedopali. Monet ebis dedopali, ez ukve damšvi debuli. Ez ukve damšvi debuli kalbatonia, ukve gacona zore buli kalbatonia, da mindav tkva, rom momavalši, čemu kargo kalbatono. Ყველაფერი გაცილებით უფრო მშვიდად გექნებათ და მშვიდობიანად, ვიდრე წარსულში ჰქონდათ ან და არც ყოში გაქვთ. ასე რომ დამშვიდით, გაწონასწორდით, ფინანსებით გექნებათ, ფინანსური მდგომარეობაც გამოსწორდება და რაც შეეხება პირად საკითხებს, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. გესმით? Თუ გინდათ შემოუშვებთ პარტნიორს, თუ გინდათ არ შემოუშვებთ, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტი იქნება. გააჩნია თქვენ ბედნიერად უნდა გრძნობდეთ თავს. Magram tkven bednierebas upro sakmeshi poulobt. Finansebi, materialuri ketiltheoba. Ai es. Zalyan kargi informatsia amovida, minda gitkhrat chemo kargebo. Ai es sari simbolo. Ai am kalbatonisa vizidats saubrobdi, vinc ekhla miqurebda da chven visaubret ase temaze uakhloves 7 dgheze. Uakhloves 7 dgheze. Nu, taros gashla, upro ziritadat kalbatonebistvis iqo. Didi madloba rom iqavit chemtan ertad, didi madloba rom miqurit da misminet gamokhadet tkveni moçoneba videos kvemot da laiket. Titoi tkveni moçoneba zalyan mishnovani pirvirikshi tkventvis, rotsa kargi informatsia modis. Chemtvis, rogorc samotivatsiot tarosvis da taros arkhis tsarmateba gamitarebistvis. Rats sheikhleba mat visats mogesurbat personalurat taros kartis gashla. Შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო.
თქვენ სამი შეკითხებზე, თქვენი მე ჩართულობით. Am informații tine, că aptchile bule, nu și era de bule, dar sunt bule, rog, ze piratiți, tu ne ce mi si tu magram. Visați armă usmenia, vin sa halișe musulia, vin stumbri statusitarișe musuli, și si niho mismene în pirulat, amitom vime urepta, vime urep sul, ai am sit webs, ce mu cargebo. Din imad loba romi ca vite ce mta nertat, minda gisurot ceam te loba petinire, bada si că tisa petinire, vist arma te bis momdani copil os, uahlovesi și viditre. Omul și-a hotărât, tu ți-ai parul, l-a conodat, dar n-a cine l-a pericnit. Omul și-a hotărât.